გუშინდელი ამბებიდან არის არქის კიდევ ერთი სიახლე თავის პარტნიორთან ერთად, რომელმაც საერთაშორისო გამოცდილების მქონე დეველოპერ Next-თან და მსოფლიოში ცნობილ სასტუმრო ბრენდ Swissôtel-თან ერთად ჩავი ზღვის სანაპიროზე ქობულეთში პრემიუმ კლასის სასტუმრო რეზიდენციულ კომპლექსს აანონსებენ ერთობლივად. 3 ივნისს Swissôtel ქობულეთ Beach Resort-ის ლოკაციაზე პროექტის ოფიციალური წარდგენა არის დაგეგმილი და ადგილზე სპეციალური ღონისძიება მოეწყობა და ამავე დღეს დაიწყება წინასწარი გაყიდვებიც. ფაქტია, პროექტის ირგვლივ ინდუსტრიის წამყვანი კომპანიები დაპარტნიორდნენ, არქი გამორჩეული ხარისხით ძლიერი საერთაშორისო ნდობით, გრძელვადიანი განვითარების ხედვით, საერთაშორისო გამოცდილების მქონე, შედარებით ახალგაზრდა კომპანია Next-ი, მაგრამ ცალსახად სპეციალიზებული პრემიუმ კლასის ზღვისპირა უძრავი ქონებისა და ხუთვარსკვლავიანი ბრენდირებული რეზიდენციების განვითარებაში. და ხო, Swissôtel-ის ჩართულობა კი სტუმრებსა და ინვესტორებს უკვე შვეიცარიული სტანდარტის მომსახურებასა და დახვეწილ დიზაინს შესთავაზებს ქობულეთის სანაპიროზე. და რაც დაზუსტებით ვიცით, კომპლექსის საინვესტიციო მოცულობა 300 მილიონი დოლარია. პროექტი სამ მონუმენტურ შენობას მოიცავს, გააერთიანებს სასტუმროებს, საცხოვრებელ საინვესტიციო აპარტამენტებს, შიდა და გარე საცურაო აუზებს და კომპლექსში ასევე განთავსდება საკონფერენციო სივრცე. ცხადია ლობი თავისი ლაუნჯ-ბარებით, იტალიური რესტორანი, კაზინო, 2500 კვადრატული მეტრის ფართობის ფიტნეს ცენტრი, ანუ დარბაზი, სპა, თავისი გამოჯანსაღებელი ცენტრით და უამრავი სივრცეები ბავშვებისთვის. კომპლექსის არქიტექტურულ დაგეგმარებაზე არც მეტი და ნაკლები Chapman Taylor-ის მადრიდის ოფისმა იმუშავა. პროექტი ქობულეთის საკურორტო ზონაში უნიკალურ დასასვენებელ სივრცეს შექმნის და მისი მთავარი უპირატესობა ყველა აპარტამენტიდან ზღვის ხედია. ხოლო კონცეფცია, ცხადია, ბუნებრივ ლანდშაფტთან ჰარმონიულ ინტეგრაციას ეფუძნება.